Adiyah Nijeris Driurebi, Chuan Sudar Delta Algaze, Ardai Dardo Seters, Segim Mogersen, but Owl Sam Shabbat, Rustavio Seters, Saramusadze, Dam, the Shem, the Gugu, Huchabat, Owl Huchabat, Hutsadze, Chuan Sudar Delta Algaze, Nijeris Driurebi, Chuan Vuma Spins Lept, Nijeris Munazi Lebs, Tescoper, Takostanestad, Ardai Dardo Sat Algaze, Aklam Sust, Almogino, Chuan Gazemisic Meores Tomari, Illusionist, Tetmates List, Luca Gamgredit, Mogesal, maybe Luca. Gamarjoba, როგორ ახარება გითხარი? Კარგად თქვენ? Მეც კარგად ვარ. დიდი მადლობა რომ გვესტუმრე და მოდი სანამ ესე იგი საინტერესო ფოკუს შევფთავაზებდე გვიანბე შენ შესახებ. Მე როგორც ვიცი გიყვარს ფეხბურთი, გიყვარს კითხვა და კიდევ ну, რა თქმა უნდა, მიყვარს ფოკუსები. Და სიმღერაც გიყვარს მე როგორც ვიცი. Да, სიმღერაც. Хо. Ფოკუსებით დავინტერესდი. როდის, აი როდიდან დაინტერესდი? ერთი წლის წინ დავინტერესდი ფოკუსებით. Და როდესაც ონლაინ გაკვეთილები იყო, მაშინ აღარ ვიცოდი უბრალოდ რა უნდა გამეკეთებინა, იმდენი თავისუფალი დრო გამოჩნდა ესე უცნაურა და სტრაფა. ესე იგი ამ კოვიდს გულის ხმობ და ამ რეგულაციებს ჰქონდა ბევრი დრო და დაინტერესდი ფოკუსები. დიახ და მოკლედ YouTube-ზე ერთ-ერთი ვიდეო ამომივარდა, რაღაც ძალიან მარტივი და ელემენტარული ფოკუსი, რომელსაც ნებისმიერი ადამიანი გააკეთებს, ვინც მოისურვებს. ხო. ავდექი და ვისწავლე, შემდეგ აზარტში შევედი, მეგობრებს გავუკეთე, თავიდან ოჯახის წევრებს გავუკეთე, მეგობრებს, შემდეგ ახლობლებს გავუკეთე. ეხლა რამდენი ფოკუსი იცი აი საერთო ჯამში? Ну, დაგითვლია ისე, ვთქვა, ფეური. სხვათა შორის, აი ესე მართლა არ ვითვლი ფოკუსებს, მაგრამ რაც ასე ვთქვათ, მაყურებელზე გამომიცდია და რაც მეტად ასე ვთქვათ, მაყურებლის ემოციები, მაყურებელი მოხიბულია ამ ფოკუსით, იმ ფოკუსებს ვატარებ, ანუ რაც რომელ ფოკუსაც უფრო მეტი ემოცია აქვს. აჰა, უფრო მეტი ემოცია რომელსაც აქვს. Კარგი, ახლა ნიჭერში როგორ აღმოჩნდი მითხარი? Აი, ვინმე მშობლებმა გითხეს, რომ მოდი წავიდეთ ლუკა ნიჭერში, თუ შენი ინიციატივით მოხდა ეს ყველაფერი, შენ სურვილით. Უფრო მეტად ჩემი ინიციატივა იყო. ნიჭიაში გამოსვლა. აი ესე კასტინგი რო გამოცხადა, გქონდა სურვილი იმისა, რომ მისულიყავი და მიიღო მონაწილეობა. კი, დიახ. კარგი, დღეს აბა გითხარი რომ ფოკუს შემოგთავაზე. მე კარტებს ხედავ ახლა მანდან. ძალიან მაინტერესებს რა მოხდება. კი, შეგვიძლია დავიწყოთ? ხო, დავიწყოთ, შეგვიძლია, კი. კი, ბატონო. გავხსნით. კი, ბატონო, გავხსნათ. Და თაკო ჩვენ დაგჭირდები? მე დაგჭირდები, მოვიდე შენთან. კი, თუ არ შეწუხდები. კარგი, არ შეწუხდები. ძალიან მაინტერესებს ეს ამბავი. აბა ნახოთ რა ხდება, მეგობრებო. ბატონო. მოკლედ თავიდან მოდი აგვიხსენე ახლა რა ხდება და როგორი ფოკუსი იქნება. თავიდან შევმოწმოთ რომ ყველა კარტი არის განსხვავებული, რომ ვინმე რემე არ ეჭოს და არ იფიქროს, აი ყველა კარტი განსხვავებული. მართალია? კი ბატონო. ახლა თქვენი დავალებაა რომ უბრალოდ გამაჩეროთ სადაც მოგესურვებათ. კარგი? კარგი. გაჩერდი? Stop. აი აქ დასტას და მოვნიშნავ გადაჭრის წერტილს. მოდი აი ეს კარტი სადაც გადავჭერით, აი ეს კარტი დაიმახსოვრეთ, მე არ შემიძლია. დავიმახსოვრე. მე კამერას დავანახოთ. აი. და აი ეს კარტის ფერში წარმოგვედი. რა ვერა? ეს და დასტა თუ შეიძლება აიგეთ და მოათავსეთ თქვენი კარტი ნებისმიერ ადგილას. ნებისმიერ ადგილას, ზედა დასტაში? სადაც მოგესურვებთ. აა ბატონო. მოვათავსე. შენ აი ახლა აი ესე შევკრავ და ეს აღარ გვჭირდება. ხოლმე მხოლოდ გვჭირდება თქვენი წარმოსახვა. მოდი აი წარმოიდგინეთ ასეთი რა, რომ შედიხართ ერთ თეთრ ოთახში. არც ისე დიდია ეს ოთახი და მოკლედ სრულიად არავინ და არაფერი არ არის ამ ოთახში. მიდიხართ კედელთან და ხედავთ ერთ ხასხასა დაფას. ამ დაფასთან ერთად დევს პატარა ცარცი. ამ ცარცს იღებთ და თქვენი ხელით წერთ იმ კარტის სახელწოდებას ქართული ასოებით, რა თქმა უნდა, რომელიც ამირჩიეთ დასტიდან. როდესაც დაასრულებთ, მითხარით. დავასრულე. კი ბატონო, აი წარმოიდგინეთ ეს ნაწერი როგორი არის.
მე ვფიქრობ რომ თქვენი კარტი უნდა იყოს რვიანი ყვავი, მართალი ვარ? კი. როგორ გააკეთე? მაგრამ ერთი წამით. ბრავო, მეგობრებო. აქ არ სრულდება რა. მასწავლი მე რა, გადაცემის. რაღაც მარტივ ფოკუსებს აუცილებლად. ხო, მარტივი მასწავლი, რთულს ვერ დავიბახსო. კი, და ეს ფოკუსი აქ არ სრულდება. არ სრულდება. მეორე დასტა ალბათ შეამჩნევდით, რომ მედო აგრეთვე მაგიდაზე. Ну, დიდ მნიშვნელობას არ ვაქცევდით, რეალურად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ ფოკუსში, აი ამ წითელ დასტას. რომელსაც თუ გავხსნით, და გადმოატრიალებთ, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ყველა კარტი იქნება ჩვენ მდგომარეობაში. გარდა ერთი კარტისა, რომელიც არის თქვენ მიერ აღჩეული რვიანი. ბრავო! ბრავო, ლუკას! გაოცებული ვარ, მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა და ესე იგი, როგორც ჩემ პირდი გადაცემის მერე აუცილებლად მასწავლი, როგორ გააკეთე ეს ფოკუსი. ამ ფოკუსს ვერ შეგვიდებით, მაგრამ სხვა ფოკუსებს აუცილებლად. ესე იგი, ეს უფრო რთულია, ხო? იმიტომ რომ მარტივს გასწავლიო, მითხარი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ ეთერშია ნიჭერის ღიურები ჩვენს უდარდელ ტალღაზე და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ლუკა გამყრელიძე. ბრავო 11 წლის ლუკას, საოცარი ფოკუსი წარმოგვიდგინა და გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ მეგობრებო, ესე იგი, გვისმინოთ ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდოს ეთერში, შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე და ვინც გვიყურებს, ახლა იხილავდა კიდეც აი ამ საოცარ ფოკუსს, რომელიც ლუკამ წარმოადგინა და ვინც ვერ მოახერხა და ვინც აი ახლა შემოუერთდა რადიო არ დაიდარდოს, ჩვენი გადაცემა აუცილებლად აიწურთება YouTube არხზე და შეგიძლიათ იხილოთ. მე მინდა წარმატებები გისურვო. მადლობა და როგორია შენ სამომავლო გეგმები? ახლა შენ გიყვარს როგორც აღნიშნეთ ფეხბურთი, სიმღერა, საოცარ ფოკუსებს აკეთებ და აი რას აპირებ აი სამომავლოდ? ჯერ მაინც არ მაქვს გადაწყვეტილი ესე ზუსტად. მართლა არ ვიცი, მაგრამ ნუ ალბათ უფრო ფოკუსებისკენ წავალ. ესე ილუზიონისტი ლუკა სამომავლოდ. კარგი და მეგობრები თუ გთხოვენ, რომ აი მსგავსად როგორც მე გთხოვე, რომ ასწავლო მათ რაღაც გარკვეული ფოკუსები. კი, როდესაც ვუტარებ მათ ფოკუსებს და როდესაც ოცდებიან, რა თქმა უნდა, უჩნდებათ იმის სურვილი, რომ ვასწავლო ეს ფოკუსები, რომლებსაც ვუტარებ, მაგრამ ახლა ყველას მართლა მაგრამ ყველას არასწავლი თავისთავად. მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო, დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან და მადლობა იმ საოცარი ფოკუსისთვის.